აი ძველით კარგად რომ გამოვიდეს. ბავშვებთანაც ასეთი, ლაღი და მხიარულია. მათთან ურთიერთობა უყვარს. არის ისეთი, როგორიც არის და ცდილობს თავისი გამოცდილებიდან ბევრი რამ ასწავლოს. თუნდაც ის, რომ სიმღერის დროს თავი ძალიან კომფორტულად იგრძნონ და ის, რომ ამ სფეროში თავისუფლება აუცილებელია. ელენესთვის ეს მხოლოდ გაკვეთილს არ ნიშნავს. ეს ურთიერთობაა, რომელიც მისთვის ძალიან ძვირფასია. კარგი აურა, ძალიან მეგობრული აურა არის და მაქსიმალურად ცდილობთ, რომ მარტო გაკვეთილები და რაღაცა მარტო ეს კონკრეტულ საათებში კი არ ჩავსოთ ბავშვებს ჩვენთან ურთიერთობაში, არამედ რაღაცა იმისითაც, რომ რაღაცა მეგობრობა იყოს და ურთიერთობა. თითქოს წარმოუდგენელია, თუმცა თავის დროზე ილიას უნივერსიტეტში ბიზნეს ადმინისტრირების და მარკეტინგის ფაკულტეტი დაამთავრა. სტუდენტობის პერიოდში პროფესია არაერთხელ შეიცვალა. სიმღერაზე არასდროს უფიქრია, თუმცა მეგობრების დაჟინებულმა თხოვნამ გადააწყვეტინა, რომ ბედი სატელევიზიო მუსიკალურ პროექტში ეცადა. გადავწყვეტე მუსულიყავი ვარსკვლავების აკადემიაში, სადაც გამიმართლა, მოხვდი და აი მაქედან რომ დაიწყო და არ დამთავრდა ჩემი სიმღერისადმი სიყვარული. საქმის სიყვარულმა ბევრი რამ გააკეთებინა. ღერო და ბენდთან ერთად სხვადასხვა ადგილას დიჯეის თანხლებით ქავერებს ასრულებდა. მაყურებელმა ელენე თავიდან შეიყვარა, როდესაც GDS-ის მუსიკალურ გარდასახვით პროექტში ერთ-ერთ შეხვდა. 10 შოუს განმავლობაში პირველობას არავის უთმობდა. იყო ქალი, მამაკაცი, მოხუცით და ახალგაზრდა. სხვის კაში ყოფნას არაჩვეულებრივად ახერხებდა და პირველი სეზონის გამარჯვებულიც გახდა. რაღაც სხვანაირად მიუდეკ, უფრო გართობის მიზნით მიუდეკ, იმ რაღაცის ბრძოლის და ის, როგორც ვარსკვლავის აკადემიაში ხომ ეგრე არ ვიყავი განსხვავებული. ცოტა ხნის წინ ელენეს პატარა ოჯახს ახალი წევრი შეემატა. ახლა უკვე სამნი არიან. თავს ბედნიერად გრძნობს. მის ცხოვრებაში ყველაზე დიდი ადგილი პატარა ლილის და მეუღლეს უკავიათ. გიძინედი. მომეფერე, მოდი ცეცა გამიკეთე, ცეცა გამიკეთე. ყოველი დღე ერთნაირად, თუმცა სასიამოვნო იწყება. სხვადასხვა ლილი არის ჩვენი მაღვიძარა, რო ჩამოკრავს 9 საათზე, დაიწყებს ფხაკუნს, თავისი ღიმილიანი სახით დაგხვდება, დამტკიცა. კიო. მომღერალი, დედა, მეუღლე და ახლა უკვე წამყვანიც. ელენეს დღეიდან სხვა ამპლუა შეიხილავთ.